განსხვავებული აზრი. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე გახლავართ ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატების თანადამფუძნებელი მარიკა არევაძე. საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ გადაცემას განსხვავებული აზრი სტუმარის სტუმართან და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე კაზინოები, თამაშდამოკიდებულება და ამ სფეროში არსებული პრობლემები. ღია სტუდიის სტუმრები არიან გიორგი თოფურია, არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული საქმის დამფუძნებელი, პროფესიონალი მოთამაშე, გურამ მეგრელიშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია მომავლის სოფელის დამფუძნებელი და ზურაბ კუკულაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსი. მსმენელებს შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ღია რადიოს ეთერში ნომერზე 2 40 91 92 2 40 89 92 92 და დასვან მათთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვები. სანამ სტუმრებს მივმართავდე შეკითხვები და დავიწყებთ საკმაოდ აქტუალურ და პრობლემურ დისკუსიას, მანამ ზოგადად აღვნიშნავ, რომ აზარტ თამაშები და ზოგადად თამაშდამოკიდებულება ეს არის დღევანდელობის უდიდესი პრობლემა. ბევრი ადამიანი იღებს სიამოვნებას აზარტული თამაშებისგან, ისე რომ პირველ ეტაპზე ვერ აცნობიერებს პრობლემის სიმძიმეს, მაგრამ დროთა განმავლობაში ზოგიერთი ადამიანი ხდება დამოკიდებული აზარტული თამაშების მიმართ, რაც საბოლოო ჯამში ამ ხალხის ცხოვრების ნგრევას იწვევს. სათამაშო დამოკიდებულება, ანუ თამაშ დამოკიდებულება წარმოადგენს პროგრესირებად დაავადებას. ამიტომ მაშინაც კი თუ მოთამაშე თვლის, რომ იყო მოთამაშე და ახლა ყველაფერი წარსულშია და დამთავრდა, მას ეს პრობლემა შეიძლება დაუდგეს მომავალშიც. თამაშის სურვილი კი საბოლოო ჯამში იწვევს ტყუილებს, ქურდობას, ფსიქიკურ მოშლილობას და მთელ რიგ დანაშაულთა კასკადს. ეს ეგრეთ წოდებული თამაშ დამოკიდებულება წარმოადგენს თამაშის გაგრძელების დაუძლევას სურვილს, მიუხედავად იმ უარყოფითი გავლენ ისა, რასაც ეს ცხოვრებაზე ასახავს. შეიძლება ითქვას, რომ აზარტული თამაშობებს შეუძლიათ ტვინის სისტემაზე ისეთივე სტიმულირების მოხდენა, როგორც ეს შეუძლია ნარკოტიკულ საშუალებებს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში აზარტული თამაშობები არანაირი ფორმატით არ არის ნახსენები სისხლის სამართლის კოდექსში. მაგალითად, შედარებისთვის რომ ვთქვათ, მოქმედი კანონმდებლობით თუნდაც არასრულწლოვანის ჩაბმა ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში, მაგალითად მათხოვრობაში, წარმოადგენს დანაშაულს, ანუ სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დასჯა ქმედებას და იწვევს შესაბამის პასუხისგებლობას. ასევე ნარკოდანაშაულის შემთხვევაც, ანუ ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებაზე დაყოლიებაც კი ისჯება სისხლის სამართლის წესით, მაგრამ არსად არ არის საუბარი აზარტულ თამაშობებში ჩაბმაზე. ამ მხრივ მინდა მოგახსენოთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები ვახორციელებთ მონიტორინგს კონკრეტულად კაზინოებთან და თამაშობებთან დაკავშირებით. საარჩევნო პროგრამ სუბიექტების მიერ წარმოდგენილ საარჩევნო პროგრამებში რამდენად იქნება გათვალისწინებული აღნიშნული პრობლემები და პრობლემის მოგვარების გზები და ამ მონიტორინგის შედეგებს ჩვენ ფართო საზოგადოებას ივნისის თვეში გავაცნობთ. ახლა კი მივმართა უშუალოდ სტუმრებს, კონკრეტულად ზურაბ ჯერ თქვენ მინდა მოგმართოთ, ვინაიდან როგორც ჩვენთვის ცნობილია, აფბამ საქართველოში აზარტული თამაშების რეგულირების კონცეფცია შეიმუშავა და წარუდგინა ფართო საზოგადოებას და გთხოვთ აი დეტალურად რომ მოგახსენოთ აღნიშნულთან დაკავშირებით. მოგესალმები მარიკა, მივესალმები ჩვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემაზე ასე ვთქვათ დისკუსიის ორგანიზება მოახერხეთ. აი იმედია წარმატებული, ასე ვთქვათ, აზრთა გაცვლა, გამოსვლა გამოგვივა. მე რა თქმა უნდა ვიზიარებ იმ პათოსს, რაც თქვენ შესავალში გააკეთეთ, ვთქვათ აზარტული თამაშების როგორც თამაშდამოკიდებულ კონკრეტული პიროვნების ტრაგედიებამდე მიყვანასთან დაკავშირებით, თუმცა ჩემი ორგანიზაცია და მე პირადად აქტიურად ვმუშაობთ უფრო სხვა მიმართულებით. ეს არის აზარტული თამაშების ეკონომიკური შედეგები, როგორც თვითონ მოთამაშეებისთვის, ასევე ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია იმის წარმოჩენა საზოგადოებისთვის, თუ რას იღებს სახელმწიფო და ზოგადად ბიუჯეტი ამ თამაშ შოვებიდან. პირველი შირის თქვა მინდა, არსებობს არგუმენტი, რომ აზარტული თამაშების წახალისება ქვეყანაში ხდება იმის გამო, რომ ბიუჯეტი აქედან თითქოს რაღაც აგებელს იღებს. ძალიან ხალხს გასმით და მკვეთრად მინდა ვახსენო, რომ აზარტული თამაშები ქვეყანაში
წარმოადგენს ერთგვარად პრივილეგირებულ სფეროს, სადა რომელიც იბეგრება ერთგვარად შეღავათიანი კანონმდებლობით. მე არ მესმის ლოგიკა, თუ რატომ უნდა იბეგრებოდეს ეს სისტემა შეღავათიანი პირობებით. აქ საუბარი არის რაზე? მოგეხსენებათ, აზარტული თამაშები იბეგრება მხოლოდ მოსაკრებლით, რომელიც წარმოადგენს 5 მილიონს 5 წლის განმავლობაში. ამ მოსაკრებლის გადახდის შემდეგ უკვე კაზინოს საშუალება ეძლევა დაარეგისტრიროს ვებსირცეში, თქვათ, ონლაინ სათამაშო ვებგვერდი და დღევანდელ რეალობაში ხედავთ, რომ აქედან გამომდინარე გაცილებით მეტი შემოსავლის მიღება შეუძლია, ვიდრე რეალური კაზინოს შემთხვევაში. ძალიან მარტივ ციფრებს მოვიყვან. 2011, ჩვენს ციფრები სტატისტიკის ეროვნული სამსახურიდან გამოვითხოვეთ, ანუ ოფიციალური ციფრები არის. 2011 წელს აზარტულ თამაშებში მთლიანი ბრუნვა შეადგენდა 380 მილიონ ლარს. 2015 წლის მონაცემებით ეს მაჩვენებელი გაიზარდა 2 მილიარდ 60 მილიონ ლარამდე. ანუ სისტემა გაიზარდა მთლიანად სადღაც 700-800%. ეს ნიშნავს იმას, რომ აქედან შემოსავლებით უნდა გაზრდილიყო ბიუჯეტში. თუმცა, ვინაიდან ჩვენ ამ სისტემას ვბეგავთ ისე ძალიან მარტივ მოსაკრებლით, წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომელიც 300 მილიონიანი სექტორით ზუსტად იგივე მოცულობითი გადასახადით იბეგრება, როგორც 2 მილიარდზე მეტი ბრუნვის მქონე ბიზნესი. ეს არის პირველ რიგში ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ სამჯაროზე უნდა გამოვიტანო. და თუ გავითვალისწინებთ რა ნეგატიური ეფექტები მოაქვს ამ ყველაფერ საზოგადოებისთვის, მაშინ ალბათ ღირს იმაზე დაფიქრებათ, რომ ამ სისტემაში რეგულაციების შემოღებით, ზოგადად ამ საქმიანობის მასშტაბების შეზღუდვა ქვეყანაში რაიმე ეკონომიკურად ნეგატიურ გავლენას ქვეყნის ეკონომიკაზე არ მოახდენს. მე ეს მინდა პირველ რიგში, ამას მინდა ხაზი გაუსვა და ასე ვთქვათ, გავაგრძელო ისე ეკონომიკურ პრობლემატიკაზე საუბარი. არსებობს ევროკავშირის შესაბამისი ინსტიტუციების რეკომენდაციები, ეს არის მანივალი და ფატი, რომელიც პირდაპირ ეუბნებიან საქართველოს ხელისუფლებას, რომ ეს სისტემა, განსაკუთრებით ონლაინ აზარტული თამაშების სისტემა, საქართველოში შეიცავს ფულის გატეტრების განსაკუთრებულ რისკს. რაშია ეს რისკი? ვინაიდან სისტემაში ონლაინ მოთამაშეები არ არიან კაცრად იდენტიფიცირებულები, ანუ ყველას აბსოლუტურად შეუძლია ისე დაარეგისტრიროს ონლაინ სივრცეში სათამაშო პროფილი, რომ არ დააფიქსიროს საკუთარი რეალური ვინაობა, შესაბამისად მას საშუალება ეძლევა ფული შეიტანოს ამ სისტემაში ისევ იდენტიფიცირების გარეშე და მოიგოს ვიღაცამ ეს ფული და ესეც დარჩება იდენტიფიცირების გარეშე. თუმცა აქვე ჩაგერთვები მოქმედი კანონმდებლობით აზარტული ან დამომგებიანი თამაშობების სისტემური ელექტრონული, ანუ ეს ონლაინ ფორმით თამაშობების მოწყობის შემთხვევაში ორგანიზატორმა უნდა უზრუნველყოს თითოეული მოთამაშის რეგისტრაცია პერსონალური საიდენტიფიკაციო ტიპიკაცია მონაცემების შესაბამისად. ანუ გამოდის, რომ საკანონმდებლოზე აქვთ ეს გაწერილი, მაგრამ არასრულებენ ამ ადგილას. ეს ყველაფერი პრაქტიკაში თქვენ რომ დააკვირდეთ, მე მაგალითად ჩავატარე რამდენიმე ექსპერიმენტი ძალიან მოგონილი 11-ში. აი, აქ ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ სხვისი პერიოდების მოწოდებით თამაშობენ. არ არის საჭირო ამდენი წვალება, საჭიროა მხოლოდ ნებისმიერი 11-ში და ციფრის კომბინაცია, ნებისმიერი სახელი და გვარცხფითება, ნებისმიერი სქესის, ნებისმიერი დაბადების წელი და შესაძლებელი არის თამაში. ეს არის ესეთი ყველაზე დიდი პრობლემა. და მესამე პრობლემა, სასაც ასე თქვა დავაყენებ, ეს არის, რომ სახელმწიფო, ანუ სისტემა ვერ ხედავს სისტემაში ვინ იგებს, ვინ აგებს, რა მოგებარჩება კაზინოს, რა მოგებარჩება თქვა მომხმარებლებს და ანუ ამის ეკონომიკური ეფექტის განსაზღვრა შეუძლებელია. მე გამოვითხოვე ინფორმაცია ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურიდან, სტატისტიკის ეროვნული სამსახურიდან. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთ სახელმწიფო უწყებას არ აქვს ინფორმაცია, თუ რა ბრუნვები არის ამ სისტემაში. არსებობს ერთ-ერთი ის ჩემს მიერ ზემოთმოყვანილი ციფრები, რომელიც არის ძალიან ზოგადი და მაგასაც ძალიან მოკლედ ვიტყვი, რაში ვხედავ აქ პრობლემას. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ კაზინოს ფლობელს შეუძლია დაარეგისტრიროს კაზინო, გადაიხადოს ეს ერთჯერადი მოსაკრებელი, შემდეგ დაარეგისტრიროს ის ონლაინ სათამაშო, ანუ გარდა მაგისა შეუძლია, რომ გავიდა
კიდეს სხვა ბიზნეს, ასე ვთქვათ, საქმიანობა აწარმოოს და ისევ კაზინოს მოსაკერებლი დაიბეგროს, მხოლოდ ანუ მოგების გადასახადს არ გადაიხდის. აქ ჩვენ ძალიან ნაცნობი სიტუაცია არის ის, რომ აჭარა, ვიცით რომ ეს არის ძალიან ერთ-ერთი ყველა ცნობის კაზინო საქართველოში, აჭარა არის ფლობელი, ფლობს, უბრალოდ დაკავებულია პარალელურად სასტუმრო ბიზნესით და ზუსტად შეიძლება გითხრათ, რომ სასტუმრო ბიზნესში საქმიანობიდან მიღებულ მოგებაზე გადასახადებს არ იხდის, იმიტომ რომ ის ეს ყველაფერი არის კაზინოს მიერ დაფუძნებული. ესეც არის სერიოზული საგადასახადო, ასე ვთქვათ, დომხალი პირდაპირ ვთქვათ. ეს არის ძალიან მოკლედ ვთქვათ ის ეკონომიკური ეფექტები, რასაც უბრალოდ ნეგატიური ეფექტები, რასაც ეს სისტემა ეკონომიკისთვის იძენს. ალბათ ჩემი, ასე ვთქვათ, თანამოაზრე მეგობრები ისაუბრებენ სხვა მიმართულებით და რა ვიცი, თუ ღირსა ეს ამათ, მე ერთად გადავწყვიტეთ. სანამ შეიძლება ერთი შეკითხვა დავსვა, რაც არც ლოგიკურად სანელსაც გაუჩნდებოდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ვარაუდობთ, ეს არის დაუდევრობა თუ შეგნებული დანაშაული? იმიტომ ჩემი აზრით ეს სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ ესეთი ამხელა თანხების, ასე ვთქვათ, ესე ხელიდან გაშვება და არ კონტროლი, მე მგონი დანაშაულს ნიშნებს, რაღაც დონეზე შეიცავს. მე გეტყვით, მე მქონია ამასთან ამასაკითთან დაკავშირებით კომუნიკაცია შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებთან და მე სამწუხაროდ შემიძლია ვთქვა, რომ საქმე გვაქვს სერიოზულ არაკომპეტენტურობასთან. ყოველ შემთხვევაში მე ასე მომეჩვენა ვერ დავდებ თავს, ბუნებრივია, იქ რაღაც ვთქვათ შესაძლო კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით, თუმცა მე კიდევ ერთი მომენტი არის ხალხგასასმელი. ამ ბიზნესს აქვს იმხელა ფინანსური შესაძლებლობები, რომ რეალურად სახელმწიფოს ამ ბიზნესის ეშინია. ეს სისტემური პრობლემაა და სხვა მიმართულებებითაც დგას, მაგრამ ბევრი მიმართულებით მამაზე საუბარი შორს წაგვიყვანს. უბრალოდ დღეს სახელმწიფოს იმდენად აქვს ბიზნესის ინტერესები, ასე ვთქვათ, გაფეტიშებული და წინა პლანზე გადმოტანილი მომხმარებელთა მიმართებაში, რომ თვითონ სახელმწიფოს ავიწყდება საკუთარი ინტერესი ჩადებაც. აი მაგალითად, მე პირდაპირ მომისვენი არგუმენტი, რომ ეს სისტემა რო შევზღუდოთ გადასახადები, ანუ სერიოზული გადასახადები შემოდის. მე ჩვენ დავითვალეთ ეს ერთად დღეს, სადღაც ამ სისტემიდან შემოსული გადასახადები მერყეობს, ვინაიდან ეს 5 წელიწადში ერთხელ არის ეს მოსაკრებლები, 40 მილიონიდან 100 მილიონამდე. ეს არის 100 მილიონი არის დღეს არსებული, ანუ ბათუმში მოგხსენებათ, გაკეთდა ძალიან ბევრი კაზინო, 100 მილიონი არის ეს თქვა ბოლო შედეგების წელიწადში. ან წლიურად, ან 40-დან 110 მილიონამდე მერყეობს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ანუ ძალიან მარტივად რო შევხედოთ, 2 მილიარდი არის დღეს ბრუნვა. თუ ძალიან ზოგადად შევხედოთ, აქ ბუნებრივია შეიძლება ცნობილება მოხდეს, საქართველოს საგადასახადო ტვირთი მოგახსენებათ არის 33%, ანუ მინიმუმ 600 მილიონი უნდა მოდიოდეს საბიუჯეტო შემოსავლები ამ სისტემიდან, მინიმუმ, რომ იბეგრებოდეს სწორად. აქ ანუ პრაქტიკულად თავისუფლება არა მარტო, აქ საუბარი არ არის მარტო აზარტული თამაშების გათავისუფლებაზე. სასტუმრო ბიზნესიც გათავისუფლებულია რეალურად, იმიტომ რომ ერთხელ გადაიხადა 5 წლის წინ, ან 3 წლის წინ ვიღაცამ 5 მილიონი, საერთოდ არ გააკეთა ის, რა ქვია, სათამაშო სახლი, თქვათ იქ. მაინც მას ეძლევა საშუალება, რომ თქვათ, კარტოფილი რომ მოიყვანოს, არც იმაზე არ გადაიხდის გადასახადს, არაფერზე გადასახადს არ გადაიხდის. ბუნებრივია საშემოსავლო გადასახადს და სხვა ტიპის გადასახადებს იხდის, აქ საუბარია მოგების გადასახადის არ გადახდაზე. მოდით დაუბრუნდეთ ისევ შუალთ ამ პრობლემას, გიორგი. ჩავართვები ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ჩემ მონაცემებით ბევრი უზუსტობა მოვისმინე. ესეთი თუ ერთჯერადა წლიურ მოსაკრებელს იხდის, თქვენ თქვით კაზინო, მას შეუძლია სასტუმრო გახსნას, ხო, ასე თქვით. ეს ესე არ არის, პირიქით არის. თუ გახსნის სასტუმროს, მას შეიძლება კაზინოს ლიცენზიაც, ანუ მოყვება, ასე თქვით. არა, ეს მოდით კანონმდებლობის. ეს ერთი, მეორე, გარდა იმისა, რომ ეს ერთჯერადი მოსაკრებელია, კიდე კაზინოებს აქვთ მაგიდებზე ყოველთვიური მოსაკრებელი. კიდე ყველა აპარატს აქვს ყოველთვიური მოსაკრებელი. კი, კი, და გეთანხმებით ამაში? კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. მე გეთანხმებით იმაში, რომ მახინჯია, დამახინჯებული არის კანონი იმის შესახებ, როგორ
როგორ ასე ვთქვა, დაიბეგროს კაზინოები და სათამაშო სფერო. და ეს კანონის სიმახინჯე თვითონ ამ კაზინოებსაც და ამ სათამაშო სფეროს ყველა ინსტიტუტს აიძულებს, რომ თვითონაც დაამახინჯოს მერე თავისი თქვა ასე თქვა წესები თუ ეს სათამაშო პირობები. ეხლა ამას რატო ამბობ? ის თუ იცი თქვენ რომ ყოველ ჩარიცხულ ასლარზე, მაგალითად მე ვარ მომოისარაკვი ინტერნეტ მომხმარებელი და ჩავრიცხე ასლარი Paybox-ით, ხო, რა ქვია, Paybox-ში. პირდაპირ 5 ლარი მიდის 4 ლარი. 4 და პლუს Paybox-ის მომსახურების? Paybox-ის არის 4 ლარი. ხო და ბიუჯეტში მიდის კიდე საშემოსავლოები? საშემოსავლო გადასახადი სხვა რაღაცა, ბატონო. კარგი, მოკლედ, იმ 4 ლარს ხომ ავსებს ის, რა ქვია, ვინ ავსებს საიტს? ეს 4 ლარი არის, 4 ლარი არის ჩვეულებრივი ბიზნეს გარიგება, რითაც ის სარგებლობს. ვთქვათ, რომ მივიდეს, ეს არის მისი კომფორტი. რა შეიძლება პირველ კითხვას მე მინდა გაგცეთ პასუხი პირველ კითხვასთან დაკავშირებით. ნამდვილად ასე არის. ცალკე იყიდება სასტუმრო, ასე თქვა, სასტუმროს არ მოყვება არავითარ შემთხვევაში სათამაშო ბიზნესის ლიცენზია, ცალკე ლიცენზია ჭირდება. და უფრო სხვა პრობლემას უნდა შევხოთ, ვიდრე ბიზნესის კუთხით. აქ ადამიანებზე უნდა ვილაპარაკოთ პირველ რიგში, რომლებიც ზუსტად კითხვა და მას მევინეთ თუ შეიძლება და სწორედ ამ მიმართულებით გავაგრძელებთ. აუცილებელია პრობლემასთან ერთად გავაანალიზოთ ეკონომიკური რისკები და მაჩვენებლები და ასევე თვითონ პრობლემა. ამიტომ მინდა მოგმართოთ თქვენ, აი როგორც პროფესიონალ მოთამაშე, მაშეს. სად ხედავთ პრობლემას? საერთოდ რასთან გვაქვს საქმე? რა პრობლემას ხედავთ და ხედავთ თუ არა რაიმე გამოსავალს და როგორს? გამოსავალს ესე რეცეპტს მე ვერ დავწერ და ერთი კაცის დასაწერი არ არის ეგ რეცეპტი და პრობლემა იმდენად ღრმა არის და იმდენად რთულად დასანახი, რომ მე ვერ ხედავ ადამიანს ვერც საზოგადოებაში, ვერც თქვა პარლამენტში, რომ ამაზე ამ პრობლემას აი ძირეულად ვინმე ხედავდეს და ან ფიქრობდეს ამ პრობლემას. პრობლემა, პირველი პრობლემა თუ გაინტერესებთ, არის ჩვენი ქართველების ზიანზარკული ხასიათი. აი ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა. მე ბევრი ეროვნების ხალხთან მქონია შეხვედრა რა, მე პროფესიონალი მოთამაშე ვარ, თქო თქვენ გამოაცხადეთ და მქონია ბევრი ეროვნების მოთამაშეებთან ურთიერთობა. ესეთი აზარტულები როგორი ჩვენა ვართ? ალბათ იტალიელები თუ შეგვედრებიან ეს ტემპერამენტის და ამ მაგნიტი, აი ეს ჟინით თამაშის თვალსაზრისით. ეს არის ყველაზე პირველი პრობლემა ჩვენი, ქართული ხასიათი. მეორე პრობლემა ის, რომ ხშირად გაგვიგია, რომ აი ვალისგულისთვის თავი მოიკლა, ვალისგულისთვის სახლი გაყიდა, ვალისგულისთვის ესკნა, ისკნა. ეს ვალისგულისთვის რო სახლს ყიდის და თუნდაც ის საშინელება, რასაც სუიციდი ქვია, ამ აქამდე ზუსტად ქართულ ხასიათს მივყავართ. ის რომ თამოყარეობა ილახება ჩვენი, რომ მეგობარს გამოვართვი 100 ლარი თუ 1000 ლარი და ვეღარ ვაძლევ და მივდივარ მე ან მანქანას ვალომბარდებ, ან სახლს დებ კიდე სადღაც ბანკში და აქედან გამომდინარე მე ეს ღრმავდება, ეს ჩემი ვალები, ხო? შეიძლება სულაც 100 ლარიდან დაიწყოს მობილური დავარომბარდო, მე მეორე მობილური დავარომბარდო, მე მესამე. მე მოვიყვებით ერთ ისტორიას. ჩემ მეგობრის, ჩემ უახლოესი მეგობრის შვილი, რომელიც ახლა არ ვიტყვი, რომ ესეთ ცნობილ ინსტიტუტში სწავლობდა, უნივერსიტეტში სწავლობდა და მათ მას და მის ჯგუფელებს ყოველას ინსტიტუტმა დაურიგა ისინი ნოუთბუქები. წააგო ამბავშმა რაღაც თანხა გარკვეული და ლომბარდა თავისი ნოუთბუქი. მერე მეორე ძმაკაცის ნოუთბუქი, მერე მესამესი და ჩემმა მეგობარმა, ანუ მის მამამ 37 ნოუთბუქი გამოიტანა ბოლოს, როცა გასხდა ეს საქმე. ეხლა მივიდეთ კიდე გავაგრძელოთ ეს თემა. ამ კაზინოებთან და ამ ყველა დანარჩენებთან, სლოტ კლუბებთან თუ არა აქვს მნიშვნელობა, რაც არ უნდა იყოს, ყველაზე ზედვე მიბმული არის ლომბარდები. იქვე მე გუშინ სპეციალურად გამოვიარე აჭარის მიმდებარე ტერიტორიაზე კაზინოს გარშემო. აი თუ დაასახელებთ რა რამდენი ლომბარდი შეიძლება იყოს 100 მეტრის დიამეტრით გეუბნებით. არ დამეთვლია ნამდვილად. 7 ალბათ, ახლა ლოგიკურად მეტი რამდენი და მეტი 40 დავთვალეთ. სპეციალურად დავაბარეთ ჩემს მეგობარს გზდან, აი გზდანთანაც არის ესეთი დიდი ის, რა ქვია, ასე ვთქვათ, თავყრილობა ამ კუთხით რა, სათამაშო სივრცეა რა ჩეკნელი. თხოვე რომ მედი ერთი შემოიარე და რამდენი ლომბარდი ამეთქი. 80 ლომბარდი და 20 ეს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია.
რო ამბობენ რომ აი ვალი დაიდო ჩემმა შვილმა. ვალი კაზინოში არ დაგუდია იმას. კაზინოს არ უსესხები იმისთვის ფული. და არც ინტერნეტში ვალაფერი თამაში. ეს შემთხვევაში თამაში დამოკიდებულება იწვევს სწორედ ამ ერთის თვით აზარტს, მეორის თვით პრობლემის მოხდ. იოლი ფული ხო არ უკვე. იოლი ხელმისაწვდომია, იოლად არის ხელმისაწვდომი, სესხის აღება, აი რომ არ ვიცი, ბავშვმა შეიძლება მოკიდოს ნებისმიერ ცხელით გამოიტანოს, შეიძლება უთო ჩააბარო ლომბარდში. ან სარეცხი მანქანა შეიძლება ჩააბარო ლომბარდში, რომ ჩაიბარო უბრალოდ ჩააბარო, კაი 19 წელს და 20 წელს ბავშვს ვერ მოვთხოვთ თქვა ჩამოყალიბებულს, რომ წააგებს ფულს და გადაკეტილი რო აქვს და როგორ საწოლოს რა გააკეთოს, ხო? როგორ უნდა კონდეს შენ იმის და იმის ის არ ვიცი რა რა თქვა, საშუალება რომ მოვიდეს 20 წელს ბავშვი და სარეცხი მანქანა 37 ლეპტოპს ერთი და იგივე ბავშვი რომ მოგიტანს, არ უნდა დაინტერესდე რომ საიდან მოაქამბავს ეს? აი აქედან იდება ვალები და აი ეს არის. აი როგორც წარმოიდგინეთ, ლომი რო ხარს რო წააქცევს და რო გაძღება და მე გიენები რო დაესევიან, აი ესე არიან ზუსტად ეს ლომბარდები. ხო, მაგრამ ეგ მე მგონი მაინც არის ნიანგს რო ის კენკავს ჩიტი, ეს ჩვენ ახლა ჩიტზე ვილაპარაკებ. მოდი ნიანგზე ვილაპარაკო. ეს ჩიტი უფრო დამღუპველი არის ვიდრე ნიანგი. ნიანგის დამღუპველია და ნიანგზე რა თქმა უნდა პირველი ის მიზეზი და პირველი წყარო ის არის, მაგრამ ხო გეუნებით ახლა კაზინოში შენ ფულს არავინ არ გასესხებს და რომ ვალათი თამაშია და მე იმას არავინ არ მოგთხოვს, არ არსებობს ესეთი რამე. ყოფილა ეგეთ შემთხვევების, თუმცა ეს არ არის სისტემური ეთახვებით. მოდით ისევ დაუბრუნდეთ პრობლემის გან გამოსავალს. სად ხედავთ გამოსავალს? ბატონ გურამ, მე როგორც ვიცი, თქვენ გარკვეულ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით, ყოველ შემთხვევაში ინიციატივა გაგაჩნიათ, რომლის საკანონმდებლო ინიციატივად ქცევაც გსურთ, თუ შეიძლება ამ ინიციატივაზე როგორ ესაუბროთ და აი პრობლემიდან გამოსავლის ხედვაზე. პირველ რიგში მინდა თქო მსმენელს, რომ დასვას რაც შეიძლება კრიტიკული შეკითხვები ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს განსხვავებული აზრი ჩვენ დაგვეხმარება ამ საკანონმდებლო ინიციატივის უკეთესად ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ თუ ჩვენ ახლა 4-ვენი ერთ ხმაზე ვიმღერებთ, შეიძლება რაღაც გამოგვეპაროს და ის მეორე მხრიდან დასმული კრიტიკული შეკითხვა ამ მხრივ საინტერესო იქნება თვითონ ჩვენთვის და მინდა მოუწოდო მათ, რომ ვინც გვისმენს ახლა დაგვირეკოს და დაგვისვას რაც შეიძლება კრიტიკული და განსხვავებული შეკითხვა. რა შეიძლება ინიციატივა? უკაცრავად მსმენელია და მოდით შემოუშვათ, გისმენთ. გამარჯობა ბატონო მარიკა. გამარჯობა. კი ბატონო, ისმის. ძალიან კარგი, მე თბილისში ცხოვრობ, ქვემო ქართლის რეგიონში. მე 20 წლის ბავშვი ვიყავი, დედიკოს ფულს არ ავთხოვდი, მამიკოს არ ავთხოვდი ლეპტოპის ჩაბარებას, მუშაობდი ნილოს ბაზრობაზე, თქვენ წარმოიდგინეთ, 19 წლის ბავშვმა დაიწყე, 25 წლის ბავშვმა დავამთავრე მუშაობა. ეხლა ჩვენ მართლაც ქრეს თუმრეს მიმართავრა. ეხლა პოლიტიკური დემაგოგია გვესმის, სოციალური გვესმის. ეხლა გადავედით აზარტულ დემაგოგიაზე. თუ შეიძლება დამასრულებლად არ გამსიშოთ. ეხლა 20 წლის ადამიანს რო ბავშვებს ვერ დახით, რომ აი წავიდა კაზინოში 20 ლომს, ლეპტოპი ჩააბარა, რაკნას, აი კითხვა თუ შეიძლება რომ დასვათ, კითხვაში მდგომარეობს. ეხლა ხო კითხვა მაქვს, ეს არის რომ ჩვენ რეგულაციების გზით წასვლა ჯობია, ეკონომიკა როგორ ვითარდება ზოგადად, რეგულაციების გზით სიარული შეზღუდვები სახელმწიფო თუ თავისუფალი ბაზრის პრინციპი ბაზარმა გადაწყვიტოს, სად იქნება კაზინო, სად რამდენი ლომბარდი იქნება, 39 თუ 120. ასაგებია შეკითხვა. ხო, რაღაც სანამ მოპასუხებდეთ მეორე ზარიც არის ასევე ღია სტუდიაში, გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო. გამარჯობა. ეს ვისმენ ახლა თქვენს ლაპარაკს და მე პენსიონერი კაცი ვარ, სოფელში ვცხოვრობ და ძალიან ცუდი რამეა ეს კაზინოები და არ შეიძლება რომ აკრძალოს თავრობა მან გადაიტანოს რაღაცა შორს, რომ თბილისის ახალგაზრდები ვინც იქანდიან არ წავიდნენ და არ რამდენმა თავი მოიკლა და რამდენ ზვალია. მე მაგალითად შვილი მყავს, ის თბილისში ცხოვრობს და რა ვიცი, აბა იმის მეტი არაფერი არ ადარდებს, მარტო თამაში უნდა 40 ლარი ვიყავს, რაღა ბიჭი არის. შეიძლება უპასუხოთ ეს მენელს?
ასე მან ესე აღნიშნა რომ 19 წლის და 20 წლის ბავშვო ბავშვებს ეძახითო. მოქმედი კანონმდებლობით 18 წლამდეა ბავშვი. გასაგებია მე მესმის ეს რომ 18 წლის ბავშვი ზრდასრულია იმისთვის რომ ოჯახი ჩამოაყალიბოს და ჯარში წავიდეს და სამშობლო დაიცვას. მე წმუნდეთ რომ 18 წლის მე ბავშვ რო ვამბობ გულისხმობ იმას რომ 18 წლის მოზარდი ბავშვია კაზინოში შესასვლელად რა. 18 წლის კი არა უფრო მეტისაც კი კაზინოსთვის ბავშვია. 40 წლის ხალხიც თუ ჩამოყალიბებული არ არის და ფსიქიურად როგორ ვთქვა ეს სტოიკი ქართულად როგორ მდგრადი არ არის ძალიან გაუჭირდება მას კაზინოს გაუძლოს ფსიქოლოგიურად გაუძლოს ამიტომ ახსენე მე ბავში თორე გასაგებია რომ 18 წლის ბავშვი შვილი შეუულია გაარჩინოს და ლილოს ბაცრობასით დადგეს ეს გასაგებია და ძალიან კარგია რომ მოდი ჩვენ დაუბრუნდეთ ხო მორალური კუთხით არ გვინდა განხილვა იმ რეგულაციებზე რაზეც ჩვენ გვაქვს საუბარი და აი გურამი იყოს შემდეგ რაზეც გვაქვს პეტიცია გაკეთებული იქ ზუსტად ამაზე არის საუბარი რომ რეგულაციებია საჭირო აიციოს თამასა იმისი რომ 25 წლამდე ვთქვათ ჩვენი მოსაზრება ესეთი არის 25 წლამდე არ შეუშვათ მოზარდით ბავშვს 21 წელია დღესდღეობით განსაზღვრული სამორინეს შესაშრულებად ისე 18 წელს ეს უნდა აიციოს უფრო ზემოთ ეს თამასა ასევე რეგულაციები როგორც მეორე მსმენელმა თქვა სასურველია და კარგი იქნება თუ გადაიტანენ ქალაქ გარეთ მაგალითად ამასთან დაკავშირებით იყო წინ პერიოდში ესპანეთში არ შეიძლება მილიონიანი ქალაქიდან 100 კილომეტრის დაშორებით უნდა იყოს კაზინო უფრო ახლოს არ შეიძლება ну ახლა ჩვენ საქართველოსში ვარ და სულ 200 კილომეტრი ვარ ასე თქვა და სულ 1 მილიონიანი ქალაქი ერთი გვაქვს სულ და გასაგებია რომ აქ მარა ხო შეიძლება 100 კილომეტრით არა 10 კილომეტრით გადავწიოთ ან 20 კილომეტრით სადღაც გადავიტანოთ ჯანდარის ტბასთან მაგალითად ჯანდარის ტბასთან ან ბაზალეთის ტბასთან ან რა ვიცი სადმე მოინახოს ამისი ადგილი რომ აი მე ინიციატივასთან და ალბათ ინიციატივას ჩვენ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ჩვენი ეს ინიციატივა რომელიც ონლაინ ხელმოწერებს გულისხმობს და გამოქვეყნდა manifest.gr არის ასეთი საიტი ამ საიტზე ცალსახად არ გულისხმობს აკრძალოს ჩვენ არავის არაფერს აკრძალოს არ ვითხოვთ და არც ბიზნესის გაუქმებას არ ვითხოვთ ანუ ჩვენ ხვდებით რომ ეს დღესდღეობით ამ ქვეყანაში შეუძლებელი არის ჩვენ ვითხოვთ სწორ რეგულაციას რეგულაციასა და აკრძალვას შორის საკმაოდ დიდი ზღვარი არის და საკმაოდ შორი მანძილი არის სწორი რეგულაცია ჩემი აზრით და ანუ ჩვენ მსმენელებს შეიძლება თან დამეთახონ ან შემეწინააღმდეგო ისევ ამ ბიზნესის სწორ განვითარება შეუწყობს ხელს რეგულაცია ყოველთვის არნიშნავს რაღაცის მოკვლას და ჩანასახშივე ჩახშობას. რეგულაცია გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფო ეხმარება ბიზნესსაც და პირველ რიგში რისთვის კეთდება ბიზნესი? ბიზნესი კეთდება ადამიანებისთვის. ხო თუ ბიზნესი ადამიანებს არ ემსახურება და მოქალაქეებს არ ემსახურება, მაშინ დიდი ბოდიში, მაგრამ ეხლა თუ ბიზნესის განვითარება გვინდა და თუ ამ კუთხით შევხედავთ, მაშინ ეს ნარკოტიკები თუ აჭრობად შეიძლება დაუშვათ, იმიტომ რომ ესე საკმაოდ შემოსავლიანი იქნება. შეიძლება ვთქვათ ოფიციალურად გავხადოთ ესენი ბორდელები და ბევრი შემოსავალი შეიძლება იყოს თქვა სახელმწიფოში ამ კუთხით. რის ფასად ხდება ეს? ხო მაგას ვამბობ, რის ფასად ვაკეთებთ? ამიტომ ჩვენი რეგულაციები არის ერთგვარი რეკომენდაციები, რომლებიც აი რაღაც პუნქტობრივად შეიძლება თითო სიტყვით ჩამოთვალოთ და მე მგონი გიორგი უფრო კარგად ითქვის, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ გიორგისთან კონსულტაცია, აქტიური კონსულტაციები და კიდევ ისეთი ადამიანები, ვინც ამ სფეროში უფრო გათვითცნობიერებულები არიან, მათთან აქტიურად თანამშრომლობთ და შეგვიძლია რაღაცა რეკომენდაციები მივცეთ სახელმწიფოს თუ გაითვალისწინებს და ერთად ასე ვთქვათ დახვეწოს და გააკეთოს. აი ერთი ითქვა ტერიტორიული შეზღუდვა, ასაკობრივი შეზღუდვა კი კიდევ არის ჩვენი მოსაზრებით ეს შეზღუდვა გასაკეთებელი, აუცილებლად გასაკეთებელი თანხობრივი შეზღუდვა. ამაში რა იგულისხმება? ამაში იგულისხმება ის, რომ აი უამრავი მაგალითი შეიძლება მოვიყვანო. აი ტაქსის მძღოლი, ხო? იმუშავა თქვა 7, 8, 10 საათი და რაღაცა 30, 50 ლარი შევა და არ ყოფნის ახლა ეს იმ დღევანდელ მის პრობლემას და მიდის იმაში რა კაზინოში და თამაშობს რაღაც 1 ლარიან იმას რა ქვია ფსონებს დებს თუ 50 თეთრიან ფსონს აკეთებს და კაზინოშია თუ აპარატშია თუ სადაა არა აღნიშნულა არა ტოტალიზატორებს გულისხმობთ ალბათ არა არა ტოტალიზატორი სლოტკული ტოტალიზატორი სულ სხვა თემაა ტოტალიზატორი ყველაზე ბოლოს დგას ამ ჩამონათვალში ყველაზე ნაკლებ პრობლემაა საშიშროების მხრივ რა იყო ეს იყო საყველაზე საშიში როდესაც ხელზე მაზები
გამოიღოთ უდებული რო იყო მაშინ. ეხლა ეს ასე თუ ისე დარეგულირებულია და ტოტალიზატორი რა თქმა უნდა კი არის გარკვეულწილად საფრთხის შემცველი, მაგრამ ისეთ ყველაზე ნაკლებად დანარჩენებთან შედარებით. ყველაზე რთული ასე თქვა გადასალახი ის ზამასკა და ის აზარტი არის აპარატების, სათამაშო აპარატების. ყველაზე დამოკიდებული ადამიანი არის აპარატებს. და ახაც ბარემში ჩავეჭრები და უნდა ითქვას დავასრულო. ხო, დაასრულო ჯობია და თანხობრივ შეზღუდვაში რას გულისხმობ, რომ არა თუ ეს ინსტიტუტები გვეუბნებიან, რომ გასართობი ცენტრები ვართოთმა. თუ გასართობი ცენტრია, მაშინ იქ ბოლო 5 ლარი არ უნდა მოუგო რა იმ ადამიანს, ხო ესეა რა. ამიტომ 30 ლარი და 50 ლარი და ვერ უნდა შედიოდეს ადამიანი ესეთ დაწესებულებებში და ახაც რაღაცა ზღვარი უნდა იყოს დაწესებული. თქვა სიტყვაზე ვამბობ, მაგალითისთვის $300 თუ არ გიდებს ამ მისი ეკვივალენტი, ვერ უნდა შედიოდე კაზინოში რა. ბოლო ფულით არ უნდა შედიოდე უბრალოდ ამის თქმამი და არც კაზინოში, არც და არც სხვა ასეთ გასართობ ცენტრებში. ეს ის რეგულაცია, რასაც რასაც ქვია თანხობრივი შეზღუდვა. რეკლამის კითხვით ხომ არ გიფიქრიათ გარკვეულ შეზღუდვებზე, იმიტომ რომ ჩვენთან მოქმედებს რეკლამის შესახებ კანონი, რომელიც გარკვეულ სახის პროდუქციის რეკლამირებას ზღუდავს, ასე ვთქვათ, აწესებს რაღაც შეზღუდვებს, მაგრამ არსად ნახსენები ეს ონლაინ თამაშები და კაზინოები, განსაკუთრებით ონლაინ თამაშები, ვინაიდან ეს ონლაინ თამაშები ამ ბოლო პერიოდში აქტიურად არის წამოსული და პრაქტიკულად იმ ადამიანსაც კი, ვისაც აქვს სურვილი, რომ შეეშვას ამ გამოვიდეს ამ დაავადებიდან, პირდაპირ სახლში, ასე ვთქვათ, ახორციელებს მასთან მისვლას და მის ჩაბმას ხელახლა ამ ბიზნესში თუ ამ თამაშობებში. ხო, აი, ონლაინ შეზღუდვაც ერთ-ერთი პუნქტი არის ამ პოზიციაში. ონლაინ შეზღუდვაზე ესეთი მოსაზრება გვაქვს. ყველაზე მკივნეული მომენტი ამ ონლაინ სივრცესთან დაკავშირებით არის ის, რომ იქ უკვე ხელმისაწვდომია არასრულწლოვანებისთვისაც კი ის სფერო, ის სივრცე, ონლაინ სივრცე. რა შეიძლება გაკეთდეს, რა შეიძლება დაუპირისპიროთ ამას? ძალიან მარტივია. ნებისმიერი საიტი იქნება ეს აჭარაბეთი, ევროპაბეთი თუ სხვა, ხო? როდესაც მომხმარებელი ხსნის ამ საიტს, ასეთ საიტს, უნდა იყოს კოდირებული, ასე ვთქვათ რა. ედოს კოდი, რომელთანაც ცდომა ვერ ექნება არასრულწლოვანს, გამომდინარე ექედან მე ეს იდეა მომივიდა ძალიან უბრალოდ შემთხვევით, სილქნეთზე რაღაც არხზე გადავრთე და მომთხოვა კოდი, სილქნეთი მაქვს, ინტერნეტი, სილქნე და ტელევიზიაც. მომთხოვა კოდი, ვერ მივხვდი რა კოდია, თქო, დავრეკე სილქნეთში და რაღაც კოდს ფოსტმეთქი. ხო, ეს პლუს 18 არხი არისო. და იმისთვის რომ ეს არხი ჩართო, ბავშმა არ ჩართოსო და ყველასთვის ხელმისაწვდომი არის, ადევს კოდია. ხო და კარგი, ვთქვა, აა მინდა თუ არ მინდა ეს კოდი როგორ უნდა გავიგო? იქ მეტყვითო თქვენს იმას, რა ქვია, პირად მონაცემებს ალბათ. პირად მონაცემებს კი და მე და ისე რომ დარწმუნდებიან, რომ მე ჩემზე არის გაფორმებული სირქნეტია თუ კავკასუსია თუ რომელიც არის პროვაიდერი და მეუბნება იმ კოდს. ასე რომ იმას არასრულწლოვანისთვის ეს არ იქნება ხელმისაწვდომი, თუ ეს კოდი ედება აი ამ ინგეს სათამაშო საიტებს, თქვათ. ძალიან მარტივია, მინიმუმ არასრულწლოვანს ხელ არ მიუწვდება ხელი ამას. აი ეს მარტივად შეიძლება ამის გადაწყვეტა. ზურათ შეიძლება. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის რეგულაციების საკითხზე საუბარი. პირველ რიგში ჩვენ სვენელს მინდა უპასუხო, რომ ასე ვთქვათ, ბაზარმა დაარეგულიროს. არსებობს ქვეყანა საზოგადოებებში გარკვეული საქმიანობები, რასაც არეგულირებს ბაზარი, მართლაც კარგად, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ისეთი საქმიანობა, რასაც ნამდვილად ვერ არეგულირებს ბაზარი და სჭირდება შესაბამისად სწორი რეგულაციები და ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში აზარტულ თამაშებზე არსებობს ძალიან მკაცრი რეგულაციები და თუ შეიძლება მეც ვისაუბრებ ჩემი ორგანიზაციის მომზადებულ რამდენიმე ასე ვთქვათ წინადადებაზე. პირველ რიგში ჩვენი აზრით ყველაზე მთავარი პრობლემა აზარტული თამაშების მიმართულებით ქვეყანაში დგას ონლაინ თამაშების მიმართულებით, ვინაიდან ვფიქრობთ რომ გაცილებით მასშტაბურად დგას აქ საკითხი.
თან ონლაინ თამაშების თამაშებში ჩართულია შედარებით შეჭირვებული მოსახლეობა, ვინაიდან თამაშის კულტურა, მე ვფიქრობ, ვთქვათ, კაზინოში თამაშის კულტურა გაცილებით ნაკლებია ვიდრე ონლაინ სივრცეში თამაშის კულტურა. თან ონლაინ სივრცემ გაზარდა ერთგვარად თამაშის ხელმისაწვდომობა, თუ ვთქვათ მაგალითად, იგივე ტაქსის ძღოლი შეიძლება და წასულიყო დაღლილი სახლში და რაცა, ამ შემთხვევაში მას სახლშიც აქვს ვთქვათ წვდომა აზარტულ თამაშებზე და ვფიქრობთ, აქედან გამომდინარე, რომ ჩვენი რეგულაცია, ჩვენი ასე ვთქვათ რეკომენდაციები, თავარი მიმართულება არის სწორედ ონლაინ თამაშები. თან ამასო დავამატოთ, ჩვენს მიერ ახსენები რეკომენდაციები ფულის გადატრების საფრთხესთან დაკავშირებით, ანუ ამ ორგანიზაციების რეკომენდაციები ეხება ონლაინ სივრცე, სადაც არ ხდება იდენტიფიცირება. ძალიან კარგი და ასე ვთქვათ სწორი იდეა, თუ ვთქვათ თამაშის უბრალოდ არასრულწლოვნებისთვის თამაშის შესაძღუდად კოდების სისტემით მუშაობა, თუმცა არსებობს კიდევ რამდენიმე მოდელი და ჩვენ ასე ვთქვათ ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება, თუ შეიქმნება ასე ვთქვათ მოთამაშეთა ერთიანი რეესტრი, იმიტომ რომ სისტემაში მიმდინარე ტრანზაქციები უნდა გახდეს გამჭვირვალე და იქ შავი ფულის, ასე ვთქვათ, ეს ერთმანეთთან დაკავშირებული საკითხია, შავი ფულის გადატრება ერთია და მეორე, ვთქვათ, იგივე ამ სისტემით შეიძლება რომ გამოირიცხოს აზარტულ არასრულწლოვანის მონაწილეობა თამაში. დღეს არსებული სისტემაზე უკვე მოგახსენიათ, რომ ყველა შეუძლია ამ დარეგისტრირება და თუ შეიქმნება ვთქვათ ერთიანი რეესტრი, სადაც იქნება ვთქვათ აუცილებელი რომ რეალურ სივრცეში მოხდეს რეგისტრაციები, ვთქვათ იგივე ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენელს ვესაუბრი ამაზე და იყო განხილული ორი ვარიანტი, ერთი იუსტიციის სამინისტროს იუსტიციის სახლები და მეორე თქვა ფინანსთა სამინისტროსაც აქვს თავისი მომსახურების აგენტოები. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ონლაინ სივრცეში კიდევ აუცილებელია და არა მარტო ონლაინ სივრცეში, თამაშთან მიმართებაში, არ ვიცი, მე ძალიან საინტერესო ადამიანები გავიცანი დღეს და გავაგრძელებ ამ თემაზე კონსულტაციას, არ ვიცი, ხა კარგი იქნება თუ დააფისე. მე ვფიქრობ, რომ წაგებების ლიმიტებზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ მე ახლა მე ვერ დავამთავრე, თუ შეიძლება ეს ის გავაგრძელებ თქვენსა საუბარს წაგების ლიმიტზე. მე მაგალითად იდეალურად მიმაჩნია ესეთი სისტემა. უკაცრავად მსმენელია ისევ ხაზზე გისმენთ. მოგესალმებით. მე ესეთი Facebook-ზე ესეთი გვერდი მაქვს შექმნილი, რომელიც უკვე მეორე წელი ფუნქციონირებს და ძალიან ბევრი ვარ გაერთიანებული. მე უბრალოდ ესეთი გული აზრმდგება, ესეთი შემოგაგებო. ქალბატონ ეკაბესელია შაშა მივწერე მე, რომ ხო შეიძლება რომ ან ქალაგარეთ გაიტანონ, ან ისეთ არის თქვენ ეხა თქვენ თო 18 წელს ბავშვები არჩინო კონტროლ შენ ამას ვერ ვაკონტროლებთ. უკაცრავად 29 წლის ადამიანმა რომ თავი რომ მოიკლას, სამნიშნულა აქვს ამ მნიშვნელობა. მე ისეთ რას ფიქრობ, უნდა გაიტანონ ქალაგარეთ, მე ისე ფიქრობ. ძალიან შორს უნდა დააწესონ ტარიფი, აი ამას ვითხოთ უკვე მესამე წელია, დააწესონ ტარიფი და ისეთი ადამიანები, რომლებიც აი ჩეულებები ადამიანები რო არ შევლენ, აი ესეთი ადამიანი და ეს ტოტალიზატორი, ეს ვირტუალური საყვარელი, ეს არის საშინელება. მე ვარ დიღონში ცხოვრობ, ზუსტად 2007 წლიდან დღემდე 2016 წელზე შარისა ახალგე თებერვალში იყო მე 14 ადამიანის ვირტუალობა და ასაკია გაინტერესებს 22 წლიდან ზემოთ. არავითარი 18 ერთი იყო მარტო 17 წლის ბიჭი, რომელიც სტადიონთან ცხოვრობდა და იქ მოიკლა თავი და წერილებს ტოვებენ და იძახიან რომ ვეღარ უჟებ და ვეღარ იმაშობდა. ისეთ რა არის, ეს არის საშინელება, ეს არის უბედურება. ძალიან ბევრი ღობოდა საერთოდ, აი რუსეთს დავცინეთ, რუსეთში არ არსებს, ქალაქში ვერ ნახავ, ერთ კაზინოს ვერ ნახავ. იმათ და პუტინმაც სწორედ თქვა, მე მოусმინე პუტინ, მე მიყვარს შემიერიო, მართალია უყვარს ვინკას თავისი და ბაბუშკები და ისინიო მოდიან და ბებიებიო და იმებს აბარებენო. ისეთ არის, მე მაქვს შექმნილი რომ მართლა გვერდი მაქვს, ანუ კითხვა გაქვთ ქალბატონო, თუ უბრალოდ არ შეიძლება რომ საერთოდ გაიტანონ ქალაგარეთ? ხო და ერთ-ერთი არის ეს რეგულაცია ქალ აუცილებელი მე კი როგორც გაიტანონ ორივე პუნქტის წარმოდგენილი ინიციატივები და გაიტანონ, დააწესონ რაღაცა ტარიფი, რომ მე აღკეთეთ აი ეს ახალგაზრდა აღერ შევა, აი ეს ბიჭი ვერ, აი დააწესონ $250 შესვლაზე, დააწესონ ტარიფი, იქ ვერავინ ვეღარ შევა, ვერ გაბედავ შესვლაზე. ვინც ძალიან ბევრი ფული და რო ჩამოდიან კეისები აზერბაიჯანიდან, ისინი ითამაშებენ. ხო ხდებით რომ თურქებითაა გატენილი კაზინო, აზერბაიჯანელებით არის და ისეთ რა არის, გადავარჩინოთ ერი ქვია Facebook-ს, თუ დამიმატეთ ძალიან კაი, გადავარჩინოთ. ძალიან დიდი მადლობა და მიხედავთ თამაშით, რომ საშინელება ძალიან ცუდი მდგომარეობა. ვიცით რა არის, ნორმალურ ქვეყანაში კაზინოს და აი ამ
ინსტიტუტებს აქვს ერთი მთავარი დატვირთა: ჭარბი ფული სამოღება მოსახლეობიდან. ჩვენთან ჭარბი ფული ხო არ არსებობს, ნუ არსებობს რაღაც გარკვეულ ფენაში, რომელიც ძალიან მცირე პროცენტით შეიძლება პროცენტულობა იყოს ძალიან მცირე. ხო, მათ ხო ვერ აუგზალო, თქვა, მე მაგ 1 მილიონი მინდა წავაგებ, მინდა არ წავაგებ, ხო? მათ ვერ აუგზალო. ამიტომ ის თანხობრივი ზღვარი და წეგან ვერ დავამთავრე თქვენ, რას თქვით, აი ეს შეზღუდვებთან დაკავშირებით. სიტყვაზე მე მაქვს შემოსავალი, მუშაობ 1000 ლარი მაქვს შემოსავალი, ხო? იდეალურ შემთხვევაში მე როგორ წარმომიდგინე. ამ 1000 ლარიდან აი ეს ბაზა, საერთო ბაზა თქვენ რომელიც ახსენეთ, ძალიან კარგი იქნება ზუსტად იმისთვის, რასაც ახლა ვიტყვი. ამ 1000 ლარიდან მე უნდა მქონდეს 300 ლარის წაგების უფლება. აი ზუსტად 30%-იანი იმაზე ლიმიტზე. 30%, დიახ. 300 ლარის წაგების უფლება და მეორე კაზინოში რომ შევალ, იქაც უნდა ფიქსირდებოდეს, რომ მე ამ თვეში უკვე მაქვს 300 ლარი წაგებული და მეც ვეღარ წავაგე. ამიტომ არის აუცილებელი ერთიანი რეესტრი შექმნა, რომ ეს ყველაფერი ბაზაში იყოს ფიქსირებული და ეს არ არის ჩვენი მოგონება. იმას ვისაც ადამიანს, ვისაც მილიონები აქვს, ხო და 100000 წააგებს ერთხელში თუ 200000, ეს გასაგებია, რომ ის გართობაში იხდის ფულს და ამისთვის გამიგდება. ერთი საინტერესო რამ მინდა კიდე ზურალს შეიძლება და მე გაგაგზელებინებ, ანუ თქვენს რეკომენდაციებში მითითებული გაქვთ უცხოური ონლაინ აზარტული თამაშების ვებ გვერდებთან დაკავშირებული პრობლემები. ანუ დღეს ეს შესაძლებელია ნებართვის არ მქონე, საქართველოს კანონმდებლობით გასაზრუნებლად არ მქონე. ანუ ჩვენს რეგულაციებს რო კონდეს აზრი, ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენ ვიმუშავეთ იმასში, რომ ქართული კაზინოები გადავიტანეთ, თქვათ შეუცვალ ლოკაციის ადგილები, თქვათ ქართული სათამაშო სივრცეები, თქვათ დავტოვეთ, დავაწესეთ რეგულაციები ბაზზე და თქვათ აგებების ლიმიტები დავაწესეთ, აი თქვათ იდეალური სისტემა მოაწყვეთ და ამ შემთხვევაში აგერ არის უცხოური სათამაშო ვებგვერდი, სადაც შეიძლება. აი ეს ამ რეგულაციებს რო კონდეს აზრი, ისინიც უნდა შემოვიდნენ ქართული რეგულაციების ქუდის ქვეშ. მე მქონდა ამაზე საუბარი ფინანსთა სამინისტროს რომადგენებთან და თქვათ ვიცი რომ ეს არის ძალიან ძვირი სიამოვნება, თუმცა მე ვფიქრობ რომ თუნდაც იგივე ამ სათამაშო ბიზნესიდან ამონაგები ფულით რომ გარკვეული ნაწილი რომ დაიხარჯოს ამ სისტემის შეზღუდვაზე და ამიმართულებით არ იქნებოდა ცუდი და თქვათ თავისი სოციალური ეფექტი ამას ექნებოდა. მე ერთი რამის თქვა მინდა საერთოდ, ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე რატომ არის პოპულარული ნებისმიერ ქვეყანაში აზარტული თამაშები პოპულარული, ანუ სადაც პოპულარულია, უფრო პოპულარული ყოველ შემთხვევაში არის დაბალი სოციალური შესაძლებლობების ქვეყნებში. აუცილებლად გეთანხმებით, რომ ჩვენი სოციალური ფონი, ასე ვთქვათ, ხელს უწყობს იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი თამაშობს, რომ გაჭირვების გამო მე არ ვამართლებ იმას. არა, რა თქმა უნდა. კი, მე ვფიქრობ კარგად, თქვენი და ერთი რამის თქვა მინდა, რომ ანუ სისტემა იმდენად უკონტროლოდ არის მიშვებული და იმდენად ვთქვათ, იმდენი ფულია მათკენ, რომ ისეთ აგრესიულ მარკეტინგულ კამპანიას აკეთებენ, რომ რეალურად გამოვიდა ესე, რომ ეკონომიკური ლოგიკა დაკარგა ამ პროდუქტსა. თუ ეს არის გასართობი პროდუქტი, რომელსაც გასართობი ბიზნესი გვთავაზობს და ამაში ჩვენს ფულს ვიხდით, ეს ნორმალური იქნებოდა. მაგრამ ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, როდესაც ადამიანებს თავაზობთ წაგებაზე ორიენტირებულ საქმიანობას, როგორც ყოველდღიურ შემოსავლის წყაროს. აგერ თქვა ჩემი თანამოსაუბრე, კი ბატონო, პროფესიონალი მოთამაშეა და მისთვის შეიძლება არ იყოს ეს პრობლემა, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც გონია, რომ გამდიდრდება, ანუ ძალიან მაღალი უმუშევრობის ფონზე, ძალიან მწვავე სოციალური პრობლემების ფონზე, ეს პრობლემა კიდე უფრო მწვავდება, იმიტომ რომ და თან ეს აპარატები რო კიდე ისეა დაყენებული, რომ გატყუებს, ეს კიდე ცალკე ერთი ხო, ეს უკვე ის არის, კი, აპარატების, ანუ ტყუილის პრობლემა და უკვე შოთ კანონდარღვევის პრობლემა, იქ იყო საუბარი ბოტების სისტემაზე, მაგრამ ბევრი შოთა ხო, ეხლა ჩავერთვები თქვენს მასში, რატომ ვამბობ 25 წლამდე ასაკობრივი ბარიერის აწევა? იმიტომ რომ სტუდენტს არ კონდეს წვდომა ამ სფეროსთან, ძალიან უამრავ სპეციალისტს ვკარგავთ იმის გამო, რომ და კი, მე მაგალითად სტუდენტობის ასაკში აი ესეთ პრობლემებს შეეფლობიან მოზარდი ახალგაზრდები და შემდეგ ზოგი სწავლას ანებებს თავს, ზოგი სამუშაოსაც ანებებს თავს, მე უამრავ ვინახე. აი პირდაპირ გეტყვით, რომ სამსახურში ორგანიზაციაში მაგ პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად გამოდის ესე, რომ 2-3 ადამიანი დღეს ჩემი თან, ანუ სამსახურში მოსულია და რაღაც რამდენიმე საათს კარგავს ამ თამაშებში, ხო? ბუნებრივია, თქვათ, მე მათ გაგდებას, ასე ვთქვათ, მირჩევნია, რომ ვემუშაო ამ იმაზე, ეს ჩემი გადასაწყვეტია, თქვათ, ჩემი პრობლემა, მაგრამ რეალურად
განვითარების შანსს კარგავენ ადამიანებს. სწორი ბრძანეთ, რომ სტუდენტები და ანუ წარმოიდგინეთ, აზარტულ თამაშებში დამოკიდებული ადამიანი დღეში 4-5 საათი მინიმუმ ატარებს თამაში. ამ დროს იმასი კარგავს, ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში ეს ადამიანი წიგნიო წაიკითხა, რა სხვა ცხოვრების გამოცდილება უნდა მიიღო, რასაც მე თქვა და ეს რეალურად ეკონომიკისთვისაც შექმნის პრობლემას, იმიტომ რომ ეს არის მომავალი თაობა, რომელმაც მომავალში უნდა შექმნან ეკონომიკური ქვეყნის ეკონომიკა, მატერიალური დოვლათი. ვიღა უნდა შექმნას? ჩვენი დრო იწურება ნელ-ნელა შეჯამებისკენ, რომ წავიდეთ, უბრალოდ ვთქვათ, რომ დღესდღეობით საკმაოდ მართლა აქტუალური პრობლემაა, ვინაიდან უამრავი ოჯახი დგას ამ პრობლემის წინაშე, ახალგაზრდები და არა მხოლოდ ახალგაზრდები, სხვადასხვა ასაკობრივი, ასე ვთქვათ, მოთამაშეები ყავს ქვეყანაში, რომლებსაც სჭირდებათ ამ პრობლემების მოგვარება. მნიშვნელოვანია, როგორც რეზიუმესავით, რომ ვთქვათ, გარკვეული რეგულაციების შემოღება, პირველ რიგში ინიციატივებზე მუშაობა, გამოკვეთა ამ ინიციატივების და სახელმწიფოს ნება, რომ მოახდინოს პრობლემის იდენტიფიცირება და მასზე მუშაობა, რომ რაღაცა შეიცვალოს უკეთესობისკენ. გარდა ამისა, ალბათ მნიშვნელოვანია ასევე გარკვეული თუნდაც სამედიცინო პროგრამების შექმნა, რომელიც ამ თამაშ დამოკიდებულებას ბისგან განკურნების შესაძლებლობებს მოიცემა, რომ შეხელი შეუწყოთ ხალხს არ მოახდინონ. ეგ თავისთავად პრობლემაა, იმიტომ რომ ხა წარმოგვიდგენია უცბად, რომ დარჩნენ ეს ადამიანები ისეთ რეალობაში, ვინც დამოკიდებულია დღეს თამაშზე, რომ აი უცბად ყველაფერი აღარ არსებობს და აღარ თამაშობენ, ეს დეპრესიის წყარო იქნება მათთვის. ეს თავისთავად პრობლემაა. ეგ ერთი მნიშვნელოვანია და მე კიდე მინდა დავამატო, რომ თქო მინდა მსმენელს, რომ აი მხარი დაუჭირო მსგავს ინიციატივებს, იმიტომ რომ ეს ჩვენი საზოგადოების პრობლემაა და შემოგვიერთდნენ რა. დიდი მადლობა სტუმრებს, მობრძანებისთვის, მსმენელს დიალოგში ჩართვისთვის, მოსმენისთვის. იმეც ვიტოვებთ, რომ ამ პრობლემაზე მუშაობა დაიწყება. მადლობთ მოწვევით. კარგად ხო.